Ძალიან კარგი, საუკეთესო დღე იყო ბავშვებისთვის, ბედნიერები არიან. პანდემიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ცუდია, რომ ეს ერთი წელი დაკარგეს ბავშვებმა. განვითარების მხრივ, რაც აი ძალიან უჭირთ ბავშვებს ამასთან განშორება. და უზომოდ ბედნიერები იყვნენ, როცა ეს ფესტივალის შესახებ გავიგეთ და ჩვენ მოგვიწია ბატონ თამას ქაჯაია. Да, უღრმესი მადლობა ყველას ამისთვის. Да, არ უზომოდ ბედნიერები ვართ და წარმატებებს გისურვებთ და იმედია ბევრი ასეთი ღონისძიება და ფესტივალი გამართება, რადგან პატარებისთვის და ახალი თაობისთვის ეს ძალიან მისაბაძი პროექტია და აუცილებელია და უღრმესი მადლობა კიდევ ერთხელ და არ ვიცი, ემოციებს ვერ მალავ მართლა. ვერაფერს ვერ გეტყვით მეც ამაზე მეც. Shall I eat?
спасибо за выступление, спасибо вашим аплодисментам. Азоблиджалахи! Браво! Или браво! Ჩვენ დავაფუძნეთ ანსამბლმა ივერიამ და ასოციაცია ივერია 50-მა ბავშვთა საყმაწვილო ფესტივალი. მე მიყვარს თბილისი. დღეს არის პირველი დღე თაზმინდაზე, რომელიც ფესტივალი დაიწყო და გავხსენით. და მონაწილეობენ საქართველოს ყველა კუთხის და ყველა ეროვნების ბავშვები, ფოლკლორი, ესტრადა, თბილისი და ყველა არის ახარებული ამ ძიმე პერიოდში პანდემიიდან გამომდინარე, რომ დაბანდელ გოლიცებაში არიან მონაწილეები. და ბავშვები შეუდგნენ და წარმოადგენენ სამიანის სიმღერები ძალიან საგონებით და რა ვიცი, ყველანაირად ახარებულები არიან, რომ აღბრუნებენ მონაწილეობას. აი ასეთი დიპლომები არის. ჩვენი პიარ მენეჯერია ბესო ჩუბინიძეს ბალდობა, რომ ჩვენ ხარჯს გიწევთ ჩვენი გოლიცებების ერთ-ერთი აქტიური გამშუქებელია და მინდა, რომ წარმატებები უსურვა და გამწელობა ბესოს და ყველა ანსამს, ვის მიიღებს დღეს ხვალ მონაწილეობას. ვიტყოდით ყოველ შემთხვევაში, რომ არ მიგვეტოვებინა ერთმანეთი და ერთმანეთს ამხნევებდით და მაინც მუშაობდით მოკლედ სიმღერებზე. და რაც შეეხება ამ ფესტივალებს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვებისთვის. და რა ვიცი, ძალიან მიხარია მოკლედ, რომ ნელ-ნელა ვიწყებთ რა. მინდა, რომ ამ ფესტივალებით ერთმანეთს მოვეფეროთ, მოვეფეროთ თბილისს, მოვეფეროთ ჩვენს ადამიანებს, ამ ხალხს, ვინც აქ არის დღეს მობრძანებული და ძალიან მიყვარხართ ყველა, მთელი საქართველო.
Stay me out of it.
Thank you.